კეთილი. მოგესალმებით. მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ვართ. კორუმი გვაქვს და შეუდგეთ დღის ეს რიგით გათვალისწინებული საკითხების შესწავლას, განხილვას. დღეს გვაქვს ერთი საკითხი, ამიტომ კოლეგებს თხოვთ რომ დავამტკიცოთ დღის ეს რიგი. დიდი მადლობა. დღეს ვიხილავთ საქართველოს პარლამენტის წევრების ნინო წილოსანის, გელა სამხარაულის, გიორგი ცაგარეიშვილის და სამუელ მანუკიანის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილ საქართველოს კანონის პროექტს. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. დღეს ამ კანონპროექტს ჩვენ ვიხილავთ დაჩქარებული წესით და წარმოგვიდგენს ბატონი გელა სამხარაული. ბატონი გელა, გისმენთ ყურადღებით. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, პირველ რიგში დაბადების დღე მინდა მოგილოცოთ და ყველაფერი საუკეთესო გისურვოთ. ახლა რაც შეეხება ჩვენს კანონს სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების შესახებ, 2020 წლის 1 იანვრიდან შევიდა ცვლილება ძალაში და სასოფლო სამეურნეო სტატუსის მქონე კოოპერატივებს 2022 წლის 1 იანვრამდე მიეცა თავდა საკუთარი წესდებების, პაისოდენობის და წევრთა რაოდენობის კანონთან შესაბამისობაში მოსაყვანად. მოგეხსენებათ რა პერიოდი იყო პანდემიიდან გამომდინარე, ასევე საკმაოდ რთული პროცესია, როდესაც კოოპერატივის წევრები შესაძლებელ შემთხვევაში არ არიან ლოკალურად, ზოგი გარდაიცვალა, ზოგი სხვა ქვეყანაშია, ზოგის მოძებნა ასე ვთქვათ, ცოტა გაპრობლემდა და აქედან გამომდინარე ჩვენ თვლით რომ ერთი წლით კიდევ გავახანგრძლივოთ ეს ვადა, იმიტომ რომ ამ შესაბამისობაში მოყვანის პროცესი სხვადასხვა პროცედურებთან არის დაკავშირებული, მათი შეკრება აუცილებელი, ასევე ნოტარიულად საქმის წარმოება და ასე შემდეგ და ამიტომ თუ ჩვენ არ გავაგრძელებთ ვადას შესაბამისად გარკვეული რაოდენობა კოოპერატივების მათ ჩამოერთვათ სტატუსი და აღარ გააგრძელებენ ფუნქციონირებას. გარდა ამისა მეწარმეთა შესახებ კანონში ასევე არის ცვლილებები და 2022 წლის 1 იანვრიდან შევიდა ძალაში აღნიშნული ცვლილებები, აქედან გამომდინარე მეწარმე სუბიექტებს, მათ შორის კოოპერატივებს, მიეცათ საკუთარი წესდებების შესაბამისი მოსაყვანად ორწლიანი ვადა. და ჩვენი ამ ვადის გაგრძელების შემთხვევაში უკვე თანხვედრაში მოვა ამ ორი კანონის მიზნები და 2024 წლის 1 იანვრამდე გთხოვთ, რომ გადავწიოთ ეს ვადა. ასევე ჩვენ ეს მომენტი და მომენტიცაც ვისარგებლეთ აგარო საკითხთა კომიტეტმა. გასულ წელს ჩვენ მქონდა საკომიტეტო მოკვლევა, სადაც ჩართული იყო ვესტმინსტერის დემოკრატიის ფონდი ევროკავშირთან თანამშრომლობით, გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით. და ამ მოკვლევის პროცესში გამოვლინდა უამრავი ასე ვთქვათ ხარვეზი თუ წინადადება. უშუალოდ მოხდა შეხვედრა კოოპერატივის სხვადასხვა კოოპერატივებთან და ასევე იმ მოწყებებთან, ვინც ახორციელებს კონკრეტული კოოპერატივების საქმიანობის მონიტორინგს და შესაბამისად შევიტანეთ გარკვეული ცვლილებები. უფრო დაიხვეწა კანონი, ვფიქრობთ რომ გამარტივდა რაღაც გარკვეული ბიუროკრატიული მიმართულებები მოიხსნა და ზოგადად კანონის მიზანი ჩამოვაყალიბეთ ახლებურად და ზუსტად რიგი ტერმინები, მათი მნიშვნელობა, მათი ნაწილი კი ამოღებული იქნა. ასევე მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა თუნდაც პაის მიმართულებით, ადრე პაისოდენობა იყო მინიმალური 300 ლარი, ახალი კანონით უკვე აღარ იქნება კანონით განსაზღვრული პაისოდენობა და ეს სწორედ კოოპერატივის წევრების შეხედულებაზე და მათ საქმიანობაზე იქნება დამოკიდებული. და რაც მთავარია კიდევ არის ასეთი მსოფლიო საერთაშორისო ალიანსი კოოპერატივების და მათი აქვს შემუშავებული პრინციპები, ეს 7 პრინციპის სახელით არის ცნობილი და ჩვენც ეს 7 პრინციპი გადმოვიღეთ ქართულ კანონმდებლობაში და სწორედ საქართველოს კოოპერატივებისთვისაც სწორედ ეს 7 ძირითადი
principi განისაზღვრა. ასევე მონიტორინგის თაობაზე შევიტანეთ ცვლილებები, ვინაიდან არის შეიძლება შემთხვევა, როდესაც უწყება რომელიც ახორციელებს მონიტორინგს ვერ ახერხებს კოოპერატივებთან დაკავშირებას, მათთან უწყების გადაცემას და ამ ახალი ცვლილებით თუ ორჯერ არ ჩაიბარა კოოპერატივმა და მისმა ხელმძღვანელობამ შეტყობინება, მაშინ გამოქვეყნდება ეს ვებგვერდზე და ერთი თვის ვადაში იქნება გამოქვეყნებული და თუ შემდეგ სამი თვის მანძილზე არ ექნება რეაგირება, მაშინ უფლებამოსილი იქნება უწყება, რომ მას ეს სტატუსი შეუჩეროს. ასევე დაემატა ცნება ინვესტორი წევრი. ეს გამომდინარეობს მეწარმეთა შესახებ კანონიდან. სავალდებულო რაოდენობას რაც შეეხება, ჩვენ ქონდა ადრე განსაზღვრული, მაღალმთიანში ყავდა 3 წევრი, ხოლო ბარში 9 წევრით, მინიმუმ 9 წევრით შემოიფარგლებოდა. ამ შემთხვევაში გათანაბრდა როგორც მაღალმთიანში, ისე ბარში და 5 წევრის მინიმალური 5 წევრი იქნება იმისთვის საჭირო, იმისთვის რომ კოოპერატივი შეიქმნას და დაიწყოს ფუნქციონირება. ну ასევე აღიარებული იქნა სოციალური ფუნქცია სოფლის მეურნეობის განვითარებაში და 2024 წლის 1 იანვრამდე ამ დადგენილ მოთხოვნათა შესაბამისობაში მოსაყვანად სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებს მიეცა თვადა. ეს არის ძირითადი ცვლილებები, დანარჩენი თუ არის რაიმე კითხვები ჩვენთან ასევე გესწრება ბატონ ნიკოტე ხუცაიძე, სოფლის განვითარების სააგენტოს, სწორედ კოოპერატივების მიმართულების ხელმძღვანელი და ასევე ჩვენი აპარატის ხელმძღვანელი ივერი ახალბედაშვილი და ეთილდებით რო გიპასუხოთ. მადლობთ ბატონ გელა, კოლეგებს მიმართავ კითხვები თუ გაქვთ რომ ბრძანოთ. კი ბატონო. დიდი მადლობა გელა. ხსენებისთვის. ეხლა ტენდენცია ახლა თქვენ თქვით რომ ზოგი არ არის ზოგი საზოგადოებრივად არის ასული ზოგს ვერ პოულობენ ამ ადამიანებს ფაქტობრივად გამოდის ისე რომ ნაკლებად მიდის მუშაობა ხო ამ მიმართულებით აი ტენდენცია როგორია დღეს მდგომარეობით აქვს სრული ხალხს გაერთიანების თუ კიდე შეჭirdება რაღაცა უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება ან კიდევ აი როგორ მიდის ეს ტენდენცია უფრო აკლდება მე რასაც ხლა თქვენი მოხსენებიდან გავიგე ფაქტობრივად ძალიან ბევრი საფსური რო გაუქმოს ხო ეგრე გამოდის და აი ტენდენცია როგორ არის იქ შექმნის პროცესი როგორ მიმდინარეობს კეთილი გმადლობთ ბატონშოთა კითხვები თუ არის კიდე მე დავამატებ ერთ კითხვას ხო კეთილი, მოკლედ მეგობრებო, ეს ინიციატივა რაც არის შემოტანილი კანონპროექტი, რომელიც წარმოადგინა ბატონმა გელამ, მადლობა მას ამ პრეზენტაციისთვის, რეალურად ეხმიანება იმ ახალ მეწარმეთა შესახებ კანონს, რომელსაც შესაბამისობაში მოყავს. თქვენიცით რომ ახალი დათქმით არანაკლებ 5 წევრი უნდა იყოს, ხოლო მოქმედი კოოპერატივის წესდებით იყო 3 მინიმუმ ხო 3-დან 9-მდე. აქედან გამომდინარე ერთი ცხრი შესაბამისობაში მოდის, მეორე ასევე ასე ვთქვათ, არეგულირებს, ეს არის პაის ოდენობა, მეპაიათე რაოდენობა, მათ შორის ის წესდებები და ის რომ 24-მდე, 1 იანვრამდე უნდა იყოს ასე ვთქვათ მომზადებული. აქედან გამომდინარე, მგონია რომ ძალიან საინტერესო ასევე ანგარიშ ვალდებულების ნაწილშიც, რაც ითქვა ორჯერ იქნება მცდელობა და შემდეგ უკვე სააგენტო იღებს ვალდებულებას რომ თავის ვებგვერდზე გამოაქვეყნოს და ეს იქნება უკვე ჩაეთვლება ასე თქვა ჩაბარებულად. კითხვა გვაქვს ასეთი, აი მაღალმთიან რეგიონებში რამდენი სასოფლო სამეურნეო კოოპერატია შექმნილი და მათ შორის რეალურად რამდენი მუშაობს ამის შესახებ რომ თუ გაქვთ ინფორმაცია რომ ეს გითხრათ. მე როგორ ჩათვლით? ჩართეთ ბატონო ედიშერ. მოგლეთ აი მე თუ სწორად გავიგე არ ვიცი ეს პრობლემები არსებობს მუნიციპალიტეტებში და
თავი პრობლემა ყოველთვის იყო ერთი რაღაცა, რომ აი ძველ კოოპერატივებზე თუ არის ბატონგელა საუბარი. ესენი არის ეს კოოპერატივები ძველი, რომლებიც იყო, ესენი იყო კოლმეურნეობიდან მერე გადაკეთებული ეს კოოპერატივები, სადაც თითო პროცენტით და რაღაცებით დაახლოებით ამ კოოპერატივების რაოდენობაში შედიოდა 400, 300, 200 კაცი და ამის გამო არა და კონე მაგათ კონების იმებზე, რომლებიც სოფლის ცენტრში არსებული კოოპერატივის კონებები, რომლებიც განადგურებულია და მიტოვებული არის ბევრი რაღაცის შეზღუდვის გამო, სადაც ზოგი გადაცვლილია, ზოგი აქ არ იმყოფება, ამის გამო გასხვისება ვერ ხდება და არის აი ნანგრევებად ქცეული და ეს მაშინაც პრობლემა იყო. აი მე მუნიციპალიტეტებიდან გამომდინარე ვლაპარაკობ და ამასთან თუ რამე შეხებაში არის, ეს სწორად თუ ვერ გავიგე. ზამნე ბატონო გელოდა იმ საკითხებს, რომელიც გინდათ მე. ესე იგი ბატონო შოთა, რაც შეეხება კოოპერატივებს და ისტორიას, თქვენ გახსოვთ, ჯერ კიდე მერვე მოწევაში მივიღეთ ეს კანონი კოოპერატივების შესახებ და სწორედ მაშინ ჩაუყარეთ საფუძველი, რომ ჩვენი პრობლემიდან გამომდინარე, რაც გვაქვს ქვეყანაში, ეს ცირე მიწიანობა, რესურსების ნაკლებობა, ჩვენი სურვილი იყო, რომ როგორმე რაღაცა კონსოლიდირება მოგვეხდინა ამ ყველაფრის და ჩვენს მოქალაქეებს, ვინცაც ინტერესი აქვს სოფლის მეურნეობაში დასაქმების და განვითარების, რომ მათ თავისი ძალები ქონება გაერთიანებინათ და ერთობლივად, უფრო ორგანიზებულად, უფრო ძლიერად შეძლებოდათ სოფლის მეურნეობის წარმოება და მასთან დაკავშირებული მონათესავე რაღაც დარგების წარმოება. თავიდან დიდი იყო ტემპი, სადღაც 2300-მდე კოოპერატივი დარეგისტრირდა. ამას მოყვა კიდე ასევე სახელმწიფო პროგრამები, რომლებიც გარკვეულწილად ხელს უწყობდნენ კოოპერატივების განვითარებას. მაგრამ ასევე გამოიკვეთა რაღაცა ხარვეზებიც, მიმართულებაც, სამწუხაროდ ბევრმა ჩათვალა, რომ კოოპერატივი უნდა დაეფუძნებინა მხოლოდ იმისთვის, რომ სახელმწიფოსგან რაღაცა გარკვეული დამატებით შემოსავალი გაშენოდა და ის სიკეთეები მიეღო და ის საერთოდ განზრახვაშიც არ იყო, რომ შემდგომში ეს კოოპერატივი განევითარებინა და სოფლის მეურნეობის თუ სხვა დარგების მიმართულებით პროცესი გაეგრძელებინა. Ну, акედან გამომდინარე დაახლოებით 70% ასეთი კოოპერატივების დარჩა ფურცელზე და მაგრამ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება, რომ თვითოულ მათგანს მიადევნოს თვალყური, მონიტორინგი აწარმოოს და სწორედ ეს კანონიში ეს ცვლილება სწორედ მაგას ემსახურება, რომ ერთი მხრივ ვინც კეთილს ინდისიერია და ვინც რეალური მიზნებისთვის იყენებს ამ შეღავათებსაც და ამ კანონმდებლობასაც და რეგულაციებსაც, მათ მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი და მეორე მხრივ სწორედ გამოვავლინოთ ასეთი, მე ბოლომდე შეიძლება ვერ თქვა, რომ არაკეთილს ინდისიერი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ასეთი მიზნის არ მქონე კოოპერატივები და მათ შეუჩერდეთ სტატუსი და ფაქტობრივად სახელმწიფო აღარ დახარჯოს ზედმეტი ენერგია მათ თვალყურის დევნებაში თუ რაღაცა მონიტორინგის პროცესში. რაც შეეხება მაღალმთიანებს, ე ბატონ კოტე, იქნება უფრო გაგუშალოთ ეს თემა და სად რა კოოპერატივი გვაქვს, ამიმართულებით იქნება გვითხრათ. მოგესალმებით, კოტე ხუცაიძე, კოოპერატივების განვითარების დეპარტამენტის უფროსი, სოფლის განვითარების სააგენტო. უბრალოდ ეს დავაზუსტებ, ამ კანონის მიზანი როცა ეხება სტატუსის შეწყვეტას ან სტატუსის მინიჭებას, უბრალოდ განმარტავ, რომ სწორედ იქნება სახმული, სტატუსის შეწყვეტა არ ნიშნავს კოოპერატივის გაუქმებას. კოოპერატივი იურიდიული პირია, ჩვენ უბრალოდ ვანიჭებთ სტატუსს საზოგადო სამეურნეოს კანონის შესაბამისად, რომელიც მე ამ კოოპერატივებს აძლევს საშუალებას მიიღონ სახელმწიფო პროგრამებში მონაწილეობა გარკვეული ეგრეთ წოდებული მოტივაციური მხარიდან, მეტი თანადაფინანსება სხვა სუბიექტებთან შედარებით თუ სტატუსი და გარკვეული საგადასახადო შეღავათები მცირედი, რომელიც ასევე ვრცელდება სტატუსის საზოგადო სამეურნეო სტატუსის მქონე კოოპერატივებს.
ჩეხება მაღალი რეგიონებს თქვენი ყველაზე დაკავშირებით სულ დღეის მდგომარეობით 651 კოოპერატივი რომელიც საზოგადო სამეურნეო სტატუსს ატარებს 253 კოოპერატივი აქედან მაღალი რეგიონ მაღალი დასახლებებში შესაბამისი კანონით განსაზღვრული შესაბამისად ახლა კანონის შეფერება ჩვენ ადგილ დეგისტრირებულია თუ მოქმედი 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 კოოპერატივი 654 საზოგადო სამეურნეო სტატუსის ქვეშ კითხვასთან დაკავშირებით აქაც არის გარკვეული კოოპერატივი რომლებიც სხვადასხვა მიზეზით და გამო ვერ ფუნქციონირებს ფაქტობრივად ვეღარ აგრძელებენ საქმიანობას კოოპერატივებზე ჩვენ ვატარებთ ყოველწლიური მონიტორინგი აქვს სახელმწიფოს მონიტორინგი რას გულისხმობს ჩვენ უბრალოდ ამოწმებთ ამ კოოპერატივების კანონის შესაბამისად საზოგადო სამეურნეო საქმიანობას ანუ ეწევა თუ არა კოოპერატივი საზოგადო სამეურნეო საქმიანობას შესაბამისად უნდა გააჩნდეს სტატუსი თუ არ უნდა გააჩნდეს სტატუსი თუ ამის დადასტურება ვერ ხერხდება ამ შემთხვევაში კოოპერატივს უწყდება საზოგადო სამეურნეო სტატუსი თუმცა მათი გადააზრების მოაზრების ჩამოყალიბების შემდგომ კანონში გათვალისწინებულია რომ სტატუსის შეწყვეტიდან 6 თვის გასვლის შემდეგ კოოპერატივის უფლება აქვს თავიდან მოითხოვოს სტატუსი. ანუ აღიდგინოს სტატუსი, თორე ის როგორც კოოპერატივი ფუძდება მეწარმეთა კანონის შესაბამისად საჯარო რეესტრში ის იურიდიული პირად. იზედაც რჩება და მას შეუძლია გააგრძელოს თავის საქმიანობა. კანონის დაჩქარების მიზეზი, როგორც მაშინ ვთქვით, ეს პროცედურები არის დაკავშირებული ძირითადად ნოტარიუსებთან, ბატონო ირაკლი მეწარმეთა შესახებ განვადარეს სხვადასხვა კოტირებები, რომ იყო ეხლა თქვათ რეგისტრირებული მონაცემების ცვლილება საერთო კრებას 9-14-ე ჭირდება. ბევრი არის სიმართლე რომ ვიტყვით, ეს ტენდენცია რომ ჩამოვიდა კოოპერატივების, როგორც რეალური სურათია, რომ ასაკობრივ ლიცენზით რომ გავშიფროთ, ნუ უფრო 50-ზე ვით არის მეტი წილი ამ მეპაეთა რაოდენობის, უფრო ასაკოვანი ხალხი ავიდე ახალგაზრდები. შესაბამისად, ვთქვათ, ეს სენი არ არის კომპაქტურად, რომ ყველა ერთ სოფელში იყოს, არის სხვადასხვა მეზობელ სოფლებში, მუნიციპალიტეტის მასშტაბით, მაღალმთიანეთში განსაკუთრებით, იმიტომ რომ დასახლება და დიაპაზონი იცით თქვენ უფრო. პარტია უჭირთ ხშირად ეს შეხვედრა, მობილიზება, ნოტარიუსთან უნდა მივიდნენ აუცილებლად, საჯარო მეზობელში უნდა მივიდეს ყველა ერთად, იმ პანდემიის პერიოდმა საერთოდ ყველა მოაგდო, იმიტომ რომ ვიცედაც შეზღუდული იყო საქმიანობა და თვითონ როგორც ვატყობინებდნენ ხან ერთებს ჰქონდა ვირუსი, მერე ხან მეორეს და მთელი რიგი პროცესები იყო. აქედან გამომდინარე დღეის მდგომარეობით კანონთა ცვლილების შესაბამისობაში მოსაყვანად დაახლოებით 450 კოოპერატივია ცვლილება რო არ შესულიყო, ანუ ერთ წლით არ გადადებულიყო, რომელთაც ავტომატურად უნდა შეუწყდეს სტატუსი. აქედან არის დაახლოებით 200 მაღალმთიანია და ასევე ჩვენ დახვედრა იმითო ვითხოვით ბატონო ირაკლი, რომ იქიდან გამომდინარე რომ მეწარმეთა შესახებ კანონმა ასევე 2 წლიანი ვადა მისცა, მათ შორის კოოპერატივებსაც ყველა სუბიექტს ის ცვლილებები, რომლებიც 2000 მიმდინარე წლის 1 იანვრიდან შევიდა ძალაში, ისედაც კიდე დამატებით ვადას ისედაც საჭიროებდა კოოპერატივები, რომ თუნდაც ის ცვლილებებიც კიდე აესახათ. ამ დროს ჩვენც ვისარგებლეთ, რომ დახვედრაში მოვიყვანეთ მეწარმეთა შესახებ კანონთან ჩვენი კანონის, იმიტომ რომ მეწარმეთა კანონი იცით ხელონ და დაღმატებულია და ამიტომ ეხლა მოვა ეს ყველაფერი დახვედრაში. ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ, რა ვინც ვერ შეცვლის, ну гонебревия შემდეგ უკვე ალბათ შეუწყდება სტატუსი. კეთილი. დიდი მადლობა, პასუხი უბრალოდ თხოვნა იქნება ასეთი, ბატონო გეეხლავე, რომ თხოვნა იქნება, რომ ყველა ეს ინიციატივა რაც გვაქვს, რომ სააგენტო მაქსიმალურად მუნიციპალიტეტებში ჩაშალოთ რა. ეს რჩება ძალიან დიდ გამოწვევად. მათ შორის იმ პროგრამების ნაწილში არის ხოლმე შემთხვევები, საერთოდ ბერმა არიცის სამწუხაროდ და ეს ბუნებრივი ადგილობრივი თვითმმართველობებსაც ეხება, რომ უნდა იყვნენ დაინტერესებული მაქსიმალურად ცხოვრებლებს ეს ინფორმაცია მიაწოდონ და ამ ნაწილშიც ჩვენ კიდევ ერთხელ ხელი შემწყობი ასე ვთქვათ პროცესია ეს, რომ 2024-ის 1 იანვრამდე ჩვენ მივცეთ შესაძლებლობა ამ კოოპერატივებს, რომ შესაბამისობაში მოვიდნენ იმ კანონთან, რაც გვაქვს და ასე ვთქვათ, გვერდში დაუდგეთ კიდევ ერთხელ. დიახ, გისმენთ, ბატონო. ძალიან მოკლე განმარტებას გავაკეთებ იმ თემებთან დაკავშირებით, რაზეც ჩვენი კოლეგები დაინტერესდნენ. ზოგადად კოოპერატივების იდეა ძალიან საინტერესოა და მნიშვნელოვანია, მაგრამ უნდა ითქვას, რომ ჩვენთან სამწუხაროდ ეს პრინციპი ვერ მუშაობს. ვერ მუშაობს ვერც მაქსიმალური მიზნის მიღწევის ნაწილში, ზოგადად პრაქტიკულად ხო თქვენ რა ციფრების დაასახელეთ, ეს რა თქმა უნდა რეგისტრირებულია ფურცელზე და სტატისტიკურად სწორი ციფრები იქნება დარწმუნებული ვარ, მაგრამ პრაქტიკულად
albat akedan 10% ც არ იქნება ისეთი რომელიც ეფექტურად მუშაობს ამას სხვადასხვა მიზეზები აქვს დარწმუნებული ვარ რომ ეს ასე ვთქვათ ცვლილებები მიზნად ისახავს რომ გარკვეულწილად გამარტივდეს საქმიანობაც გამარტივდეს რეგისტრაციაც შემდგომი პროცედურებიც მაგრამ ამას თუ არ მიყვა სათანადო მხარდაჭერა ცნობადობის ამაღლება არ ვიცი სხვადასხვა აქტივობები რომელიც ზოგადად მიზანს მოემსახურება რაც არის კოოპერატივების მიზანი მაშინ მორიგ ეტაპზე და უფრო დიდი მასშტაბით მოტყუდება სახელმწიფო ამ ცვლილებით ხვდებით ალბათ რასაც გულისხმობ ანუ თუ გამარტივდება პროცედურა მაგრამ არ მოყვება გაეფექტურება კოოპერატივების მუშაობის მაშინ აზრი არა აქვს და უფრო მეტი სახელმწიფო რესურსი დაიხარჯება არა მიზნობრივად ამიტომ ამაზეც საფიქრალია ნამდვილად მე ხარს დაუჭერ ამ კანონ პროექტს მაგრამ უფრო საინტერესო იქნება რა ნაბიჯებს დგავს სამინისტრო და სააგენტო ამ მიმართულებით რომ თვითონ კოოპერატივებმა უფრო ეფექტურად იმუშაონ მადლობა კეთილი დიდი მადლობა აბგისმენთ მაღალმთიან რეგიონებზე იყო საუბარი ძირითადად კოოპერატივები შექმნილია გიბატონო გეთანხმებით მაგრამ როგორც მაღალმთიანი რეგიონი საზღვართან ახლოს საზღვისპირა რაიონებში მიწის დარეგისტრების უფლება არ ეძლევა კოოპერატივებს ნებას რა ძლევენ ამიტომ ძალიან ბევრი პროგრამები იყო მაგალითად ხულოს რაიონის მაგალითს აღიღებთ რომელიც ჯერ გადასცეს და მერე მისი უკან დაბრუნება მოხდა ამ მიმართულებით თუ შეიძლება რამე ვიფიქროთ რომ ხელი შეეწყოს ამ კოოპერატივების განვითარებას მიწის დარეგისტრების მიმართულებით კეთილი გმადლობთ ამაზე მე გაცისა კითხვა ხო არ არის კიდე კეთილი ზანე მოდი ჯერ იმ წინა დასმულ კითხვებთან დაკავშირებით გავცეთ პასუხი. ესე იგი წევრების რაოდენობაზე იყო. ფაქტობრივად მაღალმთიან რეგიონში დარეგისტრირებულ კოოპერატივებს, ვინც თავის დროზე 3 წევრი დარეგისტრირდა, ახალი კანონმდებლობით მათ მოუწევთ რომ კიდე 2 ადამიანი დაიმატონ, მოიძიონ და დაიმატონ, იმიტომ რომ მინიმალური იქნება უკვე 5 შემდგომში და ეს ცვლილება გამოიწვია მეწარმეთა შესახებ კანონის მოთხოვნებმა. ვინაიდან იქ მართველობის ორ ფორმაზეა საუბარი, ერთი არის მონისტური, მეორე დუალისტური. მონისტური შემთხვევაში შეიძლება 3 ადამიანსაც დაეკმაყოფილებინა, მაგრამ დუალისტურის შემთხვევაში უკვე მართვის ორგანო ეს გამგეობაა და სამეთვალყურეო საბჭო და გამგეობა მინიმუმ 2 ადამიანისგან უნდა შედგებოდეს და სამეთვალყურეო საბჭო კიდე 3 ადამიანისგან. შესაბამისად ამ ორის ჯამი ნუ 5-ია და აქედან გამომდინარე ამოვედით ამ ციფრიდან. თუმცა ესეც მე ვერ ხედავ რომ რამე პრობლემას წარმოადგენდეს, ვინაიდან ჩვენი მიზანიც ეს არის რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი გაერთიანდეს. ეხლა თუ 5 ადამიანიც არ არის გაერთიანებული შესაბამისად ის კოოპერატივი იმ ფუნქციებს და იმ მიზნებს არ ახორციელებს ახლა რაც იდეაში ჩვენ ჩადებული გვაქვს და ამიტომ სასურველია რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მონაწილეობდეს ამ მიმართულებით ახლა ბატონო ირაკლი თქვენი კითხვა კიდევ ახალი ცნება გაჩნდა ეს ინვესტორი აქამდე იყო რომ ესე იგი კოოპერატივში პაიები მათ შეეძლოთ შეეტანათ როგორც ფულადი შენატანი და პაი ყოფილიყო ასევე ქონებით შესულიყვნენ მაგრამ ახალი კანონმდებლობით ეს ასე აღარ იქნება, ესე იგი მხოლოდ ფულადი შენატანია. მე პაიები იქნებიან ის ადამიანები, ვინც მხოლოდ ფულად შენატანს განახორციელებენ და ვინც ქონებით აპირებს შესვლას, ის იქნება ასოცირებული წევრი. მარა შეიძლება დამატებით და ასევე სწორედ ხო, ასევე მეწარმეთა მე რა თქმა უნდა არ მიგულისხმია რომ მხოლოდ ასოცირებული ასევე შეიძლება იყოს მეპაიეც, იმიტომ რომ ფულიც კონდეს შეტანილი ქონებად შეიტანოს. და ასევე კიდევ ამეწარმეთა კანონიდან გამომდინარე ინვესტორის ცნებაც გაჩნდა და ინვესტორს შეუძლია მონაწილეობა მიიღოს კოოპერატივის საქმიანობაში, შეიტანოს, ოღონდ მან დაის გარკვეული შეზღუდვა რომ დაუშვათ ეს ინვესტორი არ გახდეს იქ დომინანტი და ის შეღავათები და ის ცვლილებები რაც გვინდა ამ ჩვენი ფერმერებისთვის რომ დაუშვათ რომელიმე ინვესტორთა ჯგუფმა არ ჩაღლაპოს ასე ვთქვათ და მათი საერთო
მოქმედების რაოდენობა 25%-ზე მეტი არ უნდა იყოს. Და აქედან გარკვეული დაცვა გვაქვს ასევე მანდარის მექანიზმები მოგების განაწილების შემთხვევაში, ეს არის 15% და წლიური 15% შეუძლია გაიტანოს მან. Ეს არის ეს ძირითადი, ну, რა თქმა უნდა, ერთი საინტერესო რო იყოს ამ ინვესტორისთვისაც, იქ გარკვეულ მართლობის ფორმებში, აი იმ ნაწილზე დაუშვათ რა დონის ინვესტიციასაც ახორციელებს ინვესტორი, მას ექნება გადაწყვეტილების დროს ვეტოს უფლება, სწორედ იმ კონკრეტულ თავისი ინვესტიციების ნაწილზე, თუ რაიმე არ მოსწონს დაუშვათ ოპერატივის მართლობიდან გამომდინარე, მას შეუძლია ვეტო დაადო საგანიშნულ საკითხს. მეთილი, დიდი მადლობა, კითხვები ხო არ არის? ერთი მინდა ვთქვა, რომ რა თქმა უნდა ეს ინიციატივა, რაც არის წარმოდგენილი, კიდევ ერთი გადადგმული ნაბიჯია იმისთვის, რომ განვავითაროთ ეს მიმართულება. სახელმწიფო ძალიან დიდ თანხას პროგრამებში ხარჯავს, რომ ხარდამჭერი პროგრამებით განვავითაროთ სოფლის მეურნეობა. განსაკუთრებული სტატუსი აქვს მაღალმთიან რეგიონში დარეგისტრირებულებს, შეღავათები და ასე შემდეგ. უბრალოდ თხოვნა არის ასეთი. მიუხედავად ამისა, მაინც ახლა აქ ჩემმა კოლეგებმაც ბრძანეს, არის, როდესაც რაღაც პროგრამების შესახებ ინფორმაცია ადრესატამდე ბოლომდე არ მიდის. და ამ ნაწილში თქვენი ჩართულობა, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობების, არის ძალიან სასკრიტიკულად მნიშვნელოვანი. მე თქვენის ნებართვით შეიძლება უახლოეს პერიოდში დავაორგანიზო თქვენი სააგენტოსა და მაჟორიტარისა დაინტერესებულ კოლეგებს შორის შეხვედრა, მათ შორის ამ საკითხთან დაკავშირებით, მათ შორის აგერ წამოიჭრა მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით, მათ შორის იქ რო რეგისტრირებულია მარტო იმაზე და ანუ ყველა არ არის სიცოცხლის უნარიანი და ფურცელზე რო არიყოს. ანუ ჩვენი ამოცანა რა არის, რომ ჩვენ შევქმნათ ისეთი მოდელი, სადაც ინტერესის გაეზრდებათ კოოპერატივებს, იმიტომ რომ მეტ შედეგს და მეტ ბენეფიტებს მიიღებენ აი ამ პროგრამებიდან გამომდინარე. კეთილი, ჩვენ ვართ სავალდებულო კომიტეტი. დიდი მადლობა წარმოდგენილ პროექტისთვის. ხარი დაუჭიროთ, კენჭისყრაზე დავაყენოთ. ვინ არის მომხრე? გიბატონო, ეს სულოვნებაა. მადლობა მხარდაჭერისთვის. მხარდაჭერელია და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ბატონო? კეთილი, დიდი მადლობა. სტომა დახურულია. მომავალ წელსაც გამო